ამ თემას დღეს განიხილავს ქართული და საერთაშორისო მედია. ამათობენ ქართველი და უცხოელი პოლიტიკოსები. მსჯელობენ ექსპერტები და ანალიტიკოსები. ამ თემაზე საუბრობენ სახლებში, აუდიტორიებში, ქუჩაში. აკეთებენ განცხადებებს და უკავშირებენ ჩვენი ქვეყნის მომავალს. მაშასე ჩვენი დღევანდელი ეპიზოდი, მე-15 ეპიზოდი, ეხება ძალიან პირად საქმეს. თავრობის მიერ ფენიქსივით გაცოცხლებულ კანონ პროექტს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. ამ კანონ პროექტის სათაურის 4 სიტყვიდან 3 პრობლემას წარმოადგენს. რატომ? მე შევეცდები რომ აგიხსნათ მარტივად და გასაგებად. მოგეხსენებათ, რომ ხელისუფლებამ დააბრუნა კანონ პროექტი, რომელიც შარშან ჩავარდა პარლამენტში. ჩავარდა მრავალათასიანი პროტესტების შედეგად. უფრო მეტიც, ხელისუფლების და მართველი ძალის პარტიის წარმომადგენლებმა მაშინ განაცხადეს, რომ აღარასოდეს არ დაუბრუნდებოდნენ ამ კანონ პროექტს და აღარ განიხილავდნენ. მაგრამ გავიდა ერთი წელი და ისევ ხედავთ, რომ პარლამენტი განიხილავს ამ კანონ პროექტს. იმ კანონ პროექტის რედაქცია, რომელსაც დღეს განიხილავს პარლამენტი, არაფრით არ განსხვავდება შარშანდელი კანონ პროექტისგან. ერთი სიტყვის გამოკლებით. ეს სიტყვა არის აგენტი. დიახ, სიტყვა, რომელიც ძალიან გვაღიზიანებდა, არის ამოღებული ამ დოკუმენტიდან. მაგრამ დანარჩენი ფორმულირება ამ კანონ პროექტის დარჩა აბსოლუტურად უცვლელი. სხვათა შორის, რაც შეეხება სიტყვა აგენტს, ინგლისურადაც აგენტი agent არის, მაგრამ ინგლისურ ენაში ამ სიტყვას ცოტა სხვა მნიშვნელობა აქვს. აგენტი შეიძლება იყოს, არ ვიცი, სადაზღვეო კომპანიის აგენტი. ანუ ადამიანი, რომელიც გარკვეულ რაღაცა სერვისს ეწევა. რუსულ ენაში და ჩვენთანაც ქართულ ენაში სიტყვა აგენტი იწვევს სულ სხვა ასოციაციებს. აი ამ ჩვენ პოსტ საბჭოთა მეხსიერებაში აგენტი უკავშირდება, არ ვიცი, ჯაშუშს, შპიონს და არა ადამიანს, რომელიც უბრალოდ სადღაც რაღაცა კომპანიაში არის დაკავებული. როგორც გითხარით, კანონ პროექტის სათაურიდან 4 სიტყვიდან 3 წარმოადგენს პრობლემას. რატომ? მე მინდა რომ აგიხსნათ ეს ჩვენი კომპანიის, ჩვენი მედია საშუალების პროექტი 64-ის მაგალითზე. პროექტი 64 ფინანსირდება ერთ-ერთი საერთაშორისო ფონდით, რომელსაც ჰქვია The European Endowment for Democracy. ეს არის ფონდი, რომელიც შექმნილია ევროკავშირის მიერ. ფონდი ეხმარება სხვადასხვა კომპანიებს, ორგანიზაციებს იმ ქვეყნებში, რომლებიც არიან ევროკავშირის პარტნიორები. კერძოდ საქართველოში. ერთ-ერთი მიმართულება აი ამ დახმარების და გრანტების გაცემის არის ზუსტად მედია. და მედია საშუალებებს ეხმარება, რათა განვითარდეს და შეესაბამობაში იყოს იმ სტანდარტებთან, რომელიც გაზიარებულია ევროკავშირში. რაც შეეხება ამ ფონდს, ინფორმაცია ამ ფონდის შესახებ არის ფონდის ვებგვერდზე. შეგიძლიათ გაეცნოთ აბსოლუტურად ყველაფერი, როგორ შეიქმნა, როდის შეიქმნა, ვინ შექმნა, ქვეყნების სია არის, ვინც შექმნა ეს ფონდი, ვის ეხმარება, რა მისია აქვს ამ ფონდს, ყველაფერი არის ამ ფონდის ვებგვერდზე. იმ შემთხვევაში, თუ ეს კანონი მიიღო საქართველოს პარლამენტმა, პროექტი 64 ნამდვილად უნდა დაექვემდებაროს ამ კანონს, რადგან ჩვენი დაფინანსება 20%-ზე მეტი კი არ არის საზღვარგარეთიდან, პრაქტიკულად 100%-ია საზღვარგარეთიდან მოსული ჩვენი საერთაშორისო დონორისგან. მაგრამ ის, რაც წერია კანონ პროექტში, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ, გამოდის, რომ ჩვენ უცხოური გავლენის ქვეშ ვართ. არადა ეს ესე არ არის. თუ მიაქცევთ ყურადღებას, ყველა ჩვენი ეპიზოდის ბოლოს, პირადი საქმის ეპიზოდის ბოლოს არის ესეთი მიწერა, დისკლეიმერი, როგორც ამბობენ ხოლმე, სადაც წერია, რომ ეს მასალა არის მომზადებული აი ამ ID-ს, აი ამ ფონდის მხარდაჭერით, მაგრამ ამ მასალაში გამოთქმული აზრები და იდეები შეიძლება არ ეთანხმებოდეს, არ შეესაბამებოდეს და არ ეთანხმებოდეს ამ ფონდის მოსაზრებებს. ეს არის მთავარი იმ ურთიერთობაში, რომელიც არსებობს ჩვენსა და
და ჩვენ დონორს შორის. ის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, აბსოლუტურად შეიძლება არ ემთხვეოდეს იმას, თუ რას თვლის სწორედ იიდი. უფრო მეტიც, იიდი ეხმარება დამოუკიდებელ კრიტიკულ მედიას. ამიტომ მე 64 ისევე როგორც ძალიან ბევრ ჩვენ კოლეგას არ გვინდა რომ ჩვენ დაგვარქვან უცხო გავლენის ორგანიზაციად, კი ბატონო, აგენტები არა, მაგრამ ორგანიზაციად, იმიტომ რომ ჩვენ ამ გავლენის ქვეშ ნამდვილად არავართ. მოდით განვიხილოთ კიდე რა პრობლემები აქვს და რა საშიშროება ახლავს ამ კანონ პროექტს. პირველი, რასაც ამბობენ ხელისუფლების წარმომადგენლები და ამ კანონ პროექტის ავტორები, არის ის, რომ ეს კანონ პროექტი ემსახურება უფრო მეტ გამჭირვალობას. მაგრამ რაღა მეტი. ინფორმაცია ჩვენი კომპანიის, ჩვენი მედია საშუალების შესახებ ნამდვილად არსებობს. რაც შეეხება ჩვენ დონორს, რომელიც ექვემდებარება სხვა უკვე არსებულ კანონებს საქართველოში, ეს ინფორმაციაც არსებობს და არის ხელმისაწვდომი ნებისმიერი ორგანოსთვის, რომელსაც აინტერესებს ამ ფონდის და ჩვენი საქმიანობა. აქ საუბარი არა მარტო რეესტრზე, სადაც არის ინფორმაცია ჩვენზე, არამედ საგადასახადო ინსპექციაზე. ჩვენ ყოველ თვიურად და ყოველწლიურად ვიხდით გადასახადებს, ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად გამჭირვალე. ამიტომ არგუმენტი, რომ ეს კანონი ემსახურება გამჭირვალობას, ცოტა ვერ ვიჯერებთ ამას. უფრო მეტიც, იმ შემთხვევაში, თუ ამ კანონ პროექტის ავტორებს მოუნდებოდათ უფრო მეტი გამჭირვალობა, როგორც თვითონ ამბობენ, მათ შეეძლოთ რომ გარკვეული ცვლილებები შეეტანათ უკვე არსებულ კანონმდებლობაში, გრანტების შესახებ კანონ პროექტში მაგალითად, და ესეც არ იქნებოდა პრობლემა. კი ბატონო, შეეტანათ კიდე ერთი ცვლილება, რა საჭირო იყო ახალი კანონის მიღება. ამ კანონ პროექტს არ აქვს ეგრეთ წოდებული ჩამკეტი მექანიზმი. ის, რასაც საუბრობენ ექსპერტები, იურისტები, რა იგულისხმება ამაში? ანუ ამ კანონ პროექტში უბრალოდ წერია უცხოური გავლენის გამჭირვალობის შესახებ, უცხოური ძალა. მაგრამ არ არის დაკონკრეტებული, რა ძალაზეა საუბარი. იმ შემთხვევაში, თუ ამ კანონ პროექტში იქნებოდა მითითებული, მაგალითად, უცხოურ ძალაში იგულისხმებოდა რუსეთი, ანუ უფრო მეტიც, ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ ყველას, ვინც აკრიტიკებს ამ კანონ პროექტს და ვისაც არ უნდა ამ კანონ პროექტის მიღება, ნამდვილად არანაირი პრეტენზია არ გვექნებოდა. ხელისუფლების წარმომადგენლები ძალიან ხშირად ადარებენ ამ კანონ პროექტს იმ კანონ პროექტებთან, რომელიც იმ კანონებთან, რომელიც არსებობს ევროპაში, ამერიკაში, ავსტრალიაში. კი ბატონო, მაგალითად, მოდით განვიხილოთ ეს შედარება. მაგალითად, საფრანგეთში არსებობს კანონი უცხო ძალის გავლენის შესახებ, მაგრამ იქ არის კონკრეტულად ჩამოთვლილი ის ქვეყნები, რომლებიც იგულისხმება ამ უცხო ძალაში. კონკრეტულად რუსეთი, ჩინეთი, ირანი და თურქეთი. ანუ ეს ოთხი ქვეყანა, საიდანაც საფრანგეთის აზრით შეიძლება მოდიოდეს გარკვეული საფრთხე. აქვე ვიტყვი, რომ ნებისმიერი ის კანონი, რომელიც არსებობს სხვადასხვა ევროპულ ქვეყანაში, ამერიკაში და ამაზე ცალკე გავჩერდებით, იგივე ავსტრალიაში, არ არის საუბარი არც მედიაზე და არც არასამთავრობო სექტორზე. იქ საუბარი არის ლობისტურ ორგანიზაციებზე, ლობიზმზე, ანუ იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც ეწევიან პოლიტიკურ ან ზოგიერთ შემთხვევაში არაპოლიტიკურ ლობიზმს, ანუ ცდილობენ რომ გარკვეული პარტიის ან ქვეყნის პროპაგანდისტული იდეები გაატარონ ამ ქვეყანაში. მაგრამ არც მედიაზე და არც არასამთავრობო სექტორზე, არც ერთ ამ კანონში საუბარი საერთოდ არ არის. სად არის, ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ.
კიდევ ერთი კანონი, ამას ქვია აქტი, რომელიც არის მიღებული ავსტრალიაში, ამას ქვია Foreign Influence Transparency Scheme Act. იყო მიღებული 2018 წელს, ასევე უცხო ძალის გავლენაზეა საუბარი, მაგრამ აქაც საუბარია მხოლოდ და მხოლოდ ლობიზმზე, არა მედია ორგანიზაციებზე, არა არასამთავრობო ორგანიზაციებზე, არა, მხოლოდ ამ შემთხვევაში პოლიტიკურ ლობიზმზე. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო თემა, ამაზე ბევრს საუბრობენ ხელისუფლების წარმომადგენლები, ეს არის ის კანონმდებლობა ან საკანონმდებლო ინიციატივები ან რეკომენდაციები, რომელიც არსებობს ევროკავშირში. Sharshan 2023 წლის დეკემბერში ევროკომისიამ, არა ევროკავშირმა, ევროკომისიამ მიიღო სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტი, რომელიც არ არის სავალდებულო შესასრულებლად, სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტი, რომელსაც ქვია Defense of Democracy Package. ამ პაკეტში არის საუბარი მესამე ძალის გავლენაზე და ამ დოკუმენტის მიღება ევროკომისიის წარმომადგენლებმა ახსნეს იმით, რომ 2024 წელს ევროკავშირის და ევროკავშირის პარტნიორ ქვეყნებში, ძალიან ბევრ ქვეყანაში, ტარდება საპრეზიდენტო, საპარლამენტო და მუნიციპალური არჩევნები. ზუსტად იმისთვის, რადგან არსებობდა არაერთი პრეცედენტი მესამე ძალის ჩარევის აი ამ არჩევნებში, ზუსტად ამისთვის მიიღეს აი ეს პაკეტი, Defense of Democracy Package. აქაც არ არის საუბარი არც მედიაზე და არც არასამთავრობო სექტორზე, ლობისტურ ორგანიზაციებზე საუბრობენ ევროკომისიის დოკუმენტში, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის შესასრულებლად სავალდებულო და ატარებს მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათს. სხვათა შორის კიდევ ერთი არგუმენტი, რატომაც მიიღეს ეს დოკუმენტი, იყო ძალიან ცნობილი საქმე, რომელსაც ქვია კატარგეიტი. რამდენიმე წლის წინ ევროპარლამენტის ორი დეპუტატი, ორი ევროპარლამენტარი დაადანაშაულეს იმაში, რომ ისინი ქრთამის სანაცვლოდ ატარებდნენ, კერძოდ, კატარის და მაროკოს ინტერესებს ევროპარლამენტში. გამოძიების შედეგად ეს ყველაფერი დადგინდა, ამ ორივე ევროპარლამენტარს ჩამოერთვა ეს სტატუსი დეპუტატის და ორივე გაასამართლეს. და ეს იყო ძალიან რეზონანსული საქმე და იქიდან გამომდინარე, რომ ამას, აი ამ პრეცედენტს ჰქონდა ადგილი ევროკავშირში, ევროპარლამენტში, ევროკომისიაში, მთელ აი ამ ევროკავშირის სხვადასხვა სტრუქტურებში დაფიქრდნენ იმაზე, რა მექანიზმები შეიძლება შეიმუშაონ, რათა მსგავსი რაღაცები არ მოხდეს მომავალში. იმით, რომ ჩვენ კანონპროექტში არ ვაკონკრეტებთ, რომელ მესამე ძალაზეა საუბარი, ჩვენ პრინციპში ერთ საფეხურზე ვაყენებთ რუსეთს და ვაყენებთ ჩვენ ევროპელ და დასავლელ პარტნიორებს. რაც, ბატონებო, ეწინააღმდეგება ჩვენს კონსტიტუციას და საქართველოს უშიშროების კონცეფციას, სადაც ძალიან ნათლად წერია რა არის საქართველოს, ესე იგი, საგარეო კურსი, საით მიდის საქართველო ევროპაში, შეგახსენებთ, და ვინ არის პრინციპში, ვინ არის ჩვენი მტერი. სიამინდის არ უნდა იყო, ხო, საუბარია რუსეთი, დასავლეთი, ჩრდილოეთი, აღმოსავლეთი. ამ კანონში რო ყოფილიყო ესეთი მითითება, არანაირი პრეტენზია მასთან ნამდვილად არ იქნებოდა. კიდევ ერთი მაგალითი, ხელისუფლება ძალიან ხშირად ახსენებს ამ დოკუმენტს, ეს არის ამერიკული ფარა. ამერიკული ფარა, ეს არის აბრევიატურა, Foreign Agents Registration Act. ეს დოკუმენტი, ვიცი რომ ამაზე ძალიან ბევრ საუბრობენ, ძალიან ბევრმა ჩემმა კოლეგამ ამაზე გააკეთა სიუჟეტი, მასალა, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყველა პლატფორმაზე ვისაუბროთ ამ თემაზე, რათა უფრო მეტ ადამიანს აუხსნათ, რაზე არის საუბარი და რაში არის პრობლემა. მაშ ასე დავუბრუნდეთ ფარას. ფარა, ეს დოკუმენტი მიიღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში 1938 წელს და ეს დოკუმენტი იყო მიმართული ნაცისტური პროპაგანდის წინააღმდეგ.
გასაგებია, ხო, ამერიკას არ უნდოდა რომ ნაცისტური პროპაგანდა გავრცელებულიყო მის ტერიტორიაზე და მიიღეს ეს კანონი. შემდეგ გავიდა წლები და 1966 წელს ამ კანონში შეიტანეს ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი ცვლილებები და იქ უკვე არც არასამთავრობო ორგანიზაციების და არც მედიის ხსენება აღარ იყო. უფრო მეტიც, კიდე გავიდა კიდევ 30 წელი და 1995 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში მიიღეს კანონი ლობიზმის შესახებ და უკვე მთლიანად ეს კანონი Foreign Agents Registration Act, ეს აქტი, ესე ვთქვათ, ამ აქტს დაექვემდებარენ მხოლოდ ლობისტური ორგანიზაციები. თქვენ ამაზე მეტყვით, მე ხა ვცდილობ რომ დაველაპარაკო ჩემს ოპონენტებს, იმ ადამიანებს, რომელიც ლობირებს ამ კანონ პროექტს. მეტყვით რომ აბა როგორ არის რომ ფარას დაექვემდებარენ არა მარტო ლობისტური ორგანიზაციები, არამედ მედია საშუალებებიც და არასამთავრობო ორგანიზაციები. კი ბატონო, ამაზეც კი პასუხებ. რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციებს, აქ საუბარი არის რამდენიმეზე, რომლებაც სხვათაშორის ნებაყოფლობითად დარეგისტრირდნენ ფარას ფარგლებში. ერთ-ერთი, წავი კითხავ, არის ეგრეთ წოდებული US Office of the National Coalition of Syrian Revolution and Opposition Forces. ეს არასამთავრობო ორგანიზაცია წარმოადგენს სირიის ოპოზიციის ინტერესებს ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამ ორგანიზაციამ ეგრევე ნებაყოფლობითად ეს ორგანიზაცია დარეგისტრირდა ფარას ფარგლებში. კიდევ ერთი მაგალითი არასამთავრობო ორგანიზაციის არის ეგრეთ წოდებული All Pakistan Muslim League. ესეც არის ორგანიზაცია, რომელიც დაკავებულია შემოწირულობების შეგროვებით ერთ-ერთი პაკისტანური პარტიის, ესე იგი, სასარგებლოდ და მხარდასაჭერად. ორივე არის არასამთავრობო, მაგრამ ორივე ღიად განაცხადა, ამას ვაკეთებთ, არასამთავრობოები ვართ და ფარას ვექვემდებარებით. ეხლა რაც შეეხება მედიას, კი ბატონო, აქაც არის, ესე იგი, გამონაკლისები, მაგრამ როგორი? მაგალითად, ფარამ დაავალდებულა ფარას ფარგლებში ორ რუსულ მედია საშუალებას, რომ დარეგისტრირდნენ, ესე იგი, როგორც უცხო გავლენის აგენტები. ერთ-ერთი ეს არის რუსული ტელეარხი, რომელსაც ჰქვია Russia Today. Russia Today იყო შექმნილი სპეციალურად, ეს არის ინგლისურენოვანი ტელეარხი, რომელიც გვიყვება იმაზე თუ რა ხდება რუსეთში და რომელიც იყო სპეციალურად კრემლის პროპაგანდის გასავრცელებლად მთელს მსოფლიოში. თავის დროზე იქ მუშაობდნენ უცხოელი ჟურნალისტები, სხვათაშორის, ანუ ინგლისურენოვანი ჟურნალისტები, სხვადასხვა გადაცემებს აკეთებდნენ, მაგრამ მე ვიცნობდი ბევრ მათგანს. სხვათაშორის ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 2014 წლის შემდეგ უმრავლესობამ დატოვა ეს არხი, ეტყობა იმდენად შეუძლებელი იყო მათთვისაც მუშაობა ამ პროპაგანდისტულ არხზე, რომ დატოვეს და წავიდნენ. აი ეს არხი, რომლის ხელმძღვანელი არის, აბა გამოიცანით ვინ არის, მარგარიტა სიმონიანი. ალბათ თქვენს, ვისაც არ აინტერესებს მიმდინარე პოლიტიკური მოვლენები, არ უყურებს საინფორმაციო გამოშვებებს, თქვენს კი იცით ვინ არის მარგარიტა სიმონიანი, კრემლის მთავარი პროპაგანდისტი, ქალბატონი, რომელმაც А остаться с Грузией в такой ситуации, как сейчас, никто не будет. Не думаю, что в случае, если вот они рванут и устроят такую провокацию, что мы будем даже отправлять туда войска. Я думаю, что просто левой пяткой полетят туда несколько ракет, особо не разбирая куда. Да сайтот зогадат გამოირჩევა იმით, რომ არის კრემლის, პუტინის, რუსული რეჟიმის მთავარი რუპორი, სხვებთან ერთად, ვლადიმერ სოლოვიოვთან, სკაბეევასთან და კიდე გრძელი სია. სხვათშორის ეგენი არ არიან უცხო გავლენის აგენტები. ისინი პირდაპირ, ესე იგი, ეწევიან რუსულ პროპაგანდას. და დავუბრუნდეთ ფარას და Russia Today-ს. აი ეს არხი კი დაექვემდებარა ამ კანონს, რადგან ამერიკელებმა უთხრეს, რომ თქვენ უბრალოდ მედია საშუალება კი არ ხართ. თქვენ ეწევით პროპაგანდას და ლობირებთ
კრემლის ინტერესებს. ამიტომ თქვენ ექვემდებარებით ამ კანონს. კიდევ ერთი რუსული მედია საშუალება არის სპუტნიკი. იქაც ზუსტად იგივე სცენარით განვითარდა ყველაფერი. სპუტნიკი საინფორმაციო პლატფორმა, რომელიც ასევე ძირითადად ეწევა კრემლის, პუტინის და ამ რეჟიმის პროპაგანდას. ზუსტად ამიტომ ეს ორი საშუალება დაექვემდებარა ფარს. კიდე არის ჩინური მედია საშუალება, ზუსტად იგივე არგუმენტაცია ქონდათ ამერიკელებს, მაგრამ სხვათა შორის ისიც უნდა აღინიშნოს, რომ აი მე რო იგივე Russia Today-ის ეთერში, ან ამ ჩინური საინფორმაციო პლატფორმის ვებგვერდებზე ძალიან ხშირად აი ეს მარკირება, რომ არის უცხო ქვეყნის გავლენის აგენტი და ასე შემდეგ, საერთოდ არ არსებობს. კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი მომენტი, რომელიც ეხება ფარას, არის ის, რომ ამ კანონის მიხედვით სახელმწიფომ უნდა დაამტკიცოს, რომ შენ ექვემდებარები ამ კანონს, ანუ რომ შენ ხარ უცხოური ქვეყნის გავლენის აგენტი და მოქმედებს შენი, როგორც ეს წერია ამ კანონში, შენი პრინციპალის ინტერესებში, ამ პრინციპალის, ამ ქვეყნის, ამ ორგანიზაციის ინტერესების გამტარებელი და ლობისტი. სახელმწიფომ უნდა დაგიმტკიცოს ეს და არა შენ უნდა ამტკიცო, რომ შენ მაგალითად არ ხარ უცხოური გავლენის აგენტი. კიდევ ერთი მომენტი, რომელსაც მინდა რომ შევეხოთ, ამით მინდა რომ დავასრულო ფარაზე საუბარი, ეს არის ის არგუმენტი, რომელიც მოყავთ ამ კანონის, ჩვენი ქართული კანონ პროექტის ავტორებს. ისინი ამბობენ, რომ ფარა ბევრად უფრო მკაცრია ვიდრე დღევანდელი ჩვენი ქართული კანონ პროექტი და ბევრად უფრო მკაცრია ვიდრე ის კანონი, რომელიც მოქმედებს რუსეთში. და რატომ? იმიტომ რომ ამ ფარას, ესე იგი ფარას აქვს განსაზღვრული და არის განსაზღვრული სისხლის სამართლებრივი დევნა. კი ბატონო, არის. მაგრამ ვის წინააღმდეგ და მე მოგიყვანთ კონკრეტულ მაგალითებს, ვის წინააღმდეგ იყო ამუშავებული ეს მექანიზმი. მაგალითად, იმ ორგანიზაციის წინააღმდეგ, რომელიც ლობირებდა იდეას, რომ ამერიკას გადაეცა ექსტრადირება, მოეხდინა ჩინელი პოლიტიკური ემიგრანტის და გადაეცა ჩინეთისთვის. ანუ ადამიანი დისიდენტი, რომელიც გამოექცა ჩინეთის რეჟიმს, რაღაცნაირად აღმოჩნდა ამერიკაში, აი ეს ორგანიზაცია ამ იდეას ლობირებდა, რომ გადაეცა ისევ ჩინეთისთვის, მერე შემდეგ რა დაემართებოდა, ალბათ არ არის რთული წარმოსადგენი. ასევე არის მაგალითები, როდესაც ადამიანები ლობირებდნენ სხვადასხვა იდეას, მაგალითად ერთ-ერთ ძალიან ცნობილ ენერგეტიკულ პროექტს, რუსულ ენერგეტიკულ პროექტს, და სთავაზობდნენ ქრთამებს ამერიკულ პოლიტიკოსებს, ან სენატორებს, რათა მათ მხარი დაეჭირათ ამ პროექტისთვის. ან ორგანიზაციას, ან პირთა ჯგუფს, რომელიც ასევე ლობირებდა, კი არ ლობირებდა, უბრალოდ ცდილობდა, რომ ქთამი მიეცა ამერიკელი ოფიციალური პირებისთვის, რომ არ დაექვემდებარონ ფარას. ანუ ყველა ამ შემთხვევაში გარკვეულ დანაშაულს ჰქონდა ადგილი. ქრთამს აძლევდნენ, ცდილობდნენ, რომ დისიდენტი, პოლიტემიგრანტი გადაეცათ ჩინეთისთვის. აი ამ შემთხვევაში ეს დევნა იყო ამოქმედებული. კიდევ ერთხელ მინდა რომ რაღაცნაირად გავიგოთ ეს, რომ ეს კანონი არ ეხება კრიტიკულ დამოუკიდებელ მედიას, რა ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუ ეს მედია არ ლობირებს პროპაგანდას, როგორც ეს არის Russia Today-ის და Sputnik-ის შემთხვევაში და იგივე იმ ჩინური მედია საშუალების შემთხვევაში. და არ ეხება არასამთავრობო სექტორს, ეხება ლობისტებს. ეხა გადავიდეთ რუსულ კანონზე. რუსულ კანონზე და ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხზე, რომელიც ისმის ყველგან, ქუჩაში, სახლებში, აუდიტორიებში, ყველგან არის საუბარი. არის ეს ქართული კანონ პროექტი რუსული თუ არ არის? მე შევეცდები, რომ აგიხსნათ, რატომ არის. მაგრამ სანამ უშუალოდ გადავალთ კანონის იმ ბოლო რედაქციაზე, რომელიც დღეს მოქმედებს, მოდით მოვყვეთ
გავიხსენოთ ისტორია, როგორ რა ტრანსფორმაცია განიცადა ამ კანონმა 10 წლის განმავლობაში. Პირველი კანონ პროექტი შეიმუშავა რუსული დუმის პარლამენტის დეპუტატმა ირინა იარავაიამ. ირინა იარავაია დღეს უკვე დუმის სპიკერის მოადგილეა დააწინაურეს. საერთოდ ცნობილია როგორც დეპუტატი, რომელსაც შემოაქოლმე ძალიან რადიკალური კანონ პროექტები. კანონ პროექტები, რომელიც ეხება სიტყვის შეკრების თავისუფლების შეზღუდვას. და 2012 წელს მან შემოიტანა ეს პირველი კანონ პროექტი, რომელიც ეხებოდა, არ ეხებოდა მედიას. ჩვენი კანონ პროექტისგან განსხვავებით, არ ეხებოდა მედიას, ეხებოდა არაკომერციულ ორგანიზაციებს. კანონს მოეწერა ხელი 2012 წელს და დაიწყო მისი, ესე იგი, 12 წლიანი სვლა. უკვე 2017-ში, 5 წელიწადში, ამ კანონ პროექტში დაამატეს მედია საშუალებებიც. 2017 წელი, ეს არის წელი, როდესაც ფარამ განაცხადა, რომ Russia Today და Sputnik-ი ექვემდებარებიან იქ არსებულ კანონს და ორივე გამოცხადდა უცხო ქვეყნის გავლენის აგენტებად. ამის საპასუხოდ რუსეთმა, რომელმაც უკვე დაამატა მედია საშუალებები ამ თავის არსებულ კანონში, უცხო ქვეყნის და გავლენის აგენტებად გამოაცხადა ამერიკის ხმა, გამოაცხადა რადიო თავისუფლება და გამოაცხადა კიდევ ერთი ტელეკომპანია, რომელსაც ქვია Current Time, Настоящее время, რომლის შტაბ-ბინა არის პრაღაში, ჩეხეთში. ეს იყო ესეთი საპასუხო, ესე იგი, ნაბიჯი. მაგრამ კანონ პროექტი როგორც გითხარით შეიცვალა. პირველივე დღიდან რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი ამბობდა, რომ ჩვენ არ მოგვიგონია ეს კანონი. ეს კანონი არსებობს უკვე ათწლეულები ამერიკაში და იმიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ გავაკეთოთ იგივე. Значит, вот этот закон действует с 1900, по-моему, 37 или 38 года в США. Это почти калька. Только он гораздо более либеральный, но мы же постоянно об этом говорим. Маграм арасодес ара კონკრეტებდა კონტექსტ ნებისმიერი პრობლემის საკითხის განხილვისას უნიშნელოვანესია კონტექსტი და ფარას მიღების და მოქმედების კონტექსტი მე უკვე მოგიყევით. პუტინი ამაზე საერთოდ არ აკეთებდა არანაირ აქცენტს, 38 წელს მიღებული, ნაცისტების წინააღმდეგ, ცვლილებები შეტანილი, არა მედია, არა სამთავრობა, არაფერი. უბრალოდ ამბობდა, რომ პირველებმა ამერიკელებმა ჩვენს იგივეს ვაკეთებთ. გავიდა კიდევ ორი წელი და 2019 წელს არსებულ კანონში უცხო ორი ქვეყნის აგენტების კანონში ახალი ცვლილებები შეიტანეს. სხვათაზორის აქვე ვიტყვი, რომ ყველა ეს ახალი ცვლილება სულ უფრო აფართოვებდა იმ პირების არეალს და სიას, რომლებიც შეიძლება დაექვემდებარონ ამ კანონს. ამ ჯერზე 2019-ში უკვე ეს ეხებოდა იმათაც, ვისაც ჰქონდა სოციალური ქსელები, ვინც აქტიურად მუშაობდა სოციალურ ქსელებში, ანუ YouTuber-ები, რომლებსაც თავისი არხები ჰქონდათ YouTube-ზე, გარკვეული ინფლუენსერები, ანუ ისინი, ვინც რაღაცა გარკვეულ კონტენტს ქმნიდა სოციალურ ქსელებში. უფრო გაფართოვდა. 2020 წლის დეკემბერში ახალი ცვლილებები შევიდა. იქ კიდევ უფრო, ესე იგი, ეს სია გახდა კიდევ უფრო დიდი და ბოლო ვერსია, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, ეს არის 2022 წლის ვერსია. 2022 წლამდე 2020 წელს მიღებული ცვლილებები სხვათაშორის გაუქმდა ორგანიზაცია, რომელსაც ქვია მემორიალი. მემორიალი, რუსეთში არსებული ეს ორგანიზაცია, იყო, ეს არის ცენტრი, ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრი. ბევრი მიმართულება ჰქონდა ამ ცენტრის მოღვაწეობას. ერთ-ერთი იყო რეპრესირებულების, 30-იან წლებში რეპრესირებულების რეაბილიტაცია და ასევე
დღევანდელი დღევანდელ დარღვევებზე იყო საუბარი. ეს ცენტრი, ორი ცენტრი არსებობდა, ერთი იყო უბრალოდ რომელსაც ერქვა მემორიალი, მეორე საერთაშორისო მემორიალი. პირველი ეხებოდა საქმეებს, რომელიც ეხებოდა მხოლოდ რუსეთს და მეორე სხვა ქვეყნებსაც. პირველს ეს სტატუსი უცხო ქვეყნის აგენტის მიანიჭეს 2014-ში, მეორეს კი 2016-ში. და 2020 წელს რუსეთის პროკურატურამ შეიტანა სარჩელი სასამართლოში და ამ სასამართლო ვერდიქტმა საერთოდ ლიკვიდაცია მოახდინა ორივე მემორიალის. იცით რა იყო მიზეზი? რომ ერთ-ერთ კონფერენციაზე, რომელსაც ატარებდა მემორიალი, იქ სტენდებზე არ ქონდათ მითითებული, ეგრეთ წოდებული მარკირება არ ქონდათ, რომ მემორიალი წარმოადგენს უცხო ქვეყნის აგენტს. და ეს ორგანიზაცია გაუქმდა. ბოლო ვერსია მიიღეს 2022 წელს, მას ასევე ხელი მოაწერა პუტინმა და ეს კანონი შევიდა ძალაში 2022 წლის 1 დეკემბერს. ეს არის ყველაზე დრაკონული, ყველაზე მკაცრი ვერსია, რაც კი, ესე იგი, ვიხილეთ აქამდე. პრაქტიკულად, პრინციპში ნებისმიერი ადამიანი შეიძლება გამოცხადდეს უცხო ქვეყნის აგენტად. პირები, პირველ რიგში აქ არის საუბარი მედიაზე, არასამთავრობო სექტორზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან აფილირებულნი უკვე გამოცხადებულ უცხო ქვეყნის აგენტებთან. იყო შემთხვევები, როდესაც მაგალითად ერთ-ერთი რუსული მედია საშუალება, ამ მედია საშუალებამ გადმობეჭდა რადიო თავისუფლების სტატია. იმ მომენტისთვის რადიო თავისუფლების სტატია, რადიო თავისუფლება უკვე იყო გამოცხადებული უცხო ქვეყნის აგენტად. მხოლოდ ამის გამო, რომ ეს მასალა გადაბეჭდეს, ეს მედია საშუალებაც გამოცხადდა უცხო ქვეყნის აგენტად. აი ესე ხდება. ჩვენ ვიცნობთ ძალიან ბევრ ადამიანს, იმ რუს ჟურნალისტებს, არამარტო წერლებს, საზოგადო მოღვაწეებს, რომლებმაც სხვათაშორის 2022 წლის უკრაინაში ომის მერე დატოვეს რუსეთი და ცხოვრობენ საზღვარგარეთ, ძირითადად მუშაობენ სოცქსელებში, ძირითადად თავისი არხები YouTube-ზე. ყველა ეს ადამიანი არის გამოცხადებული უცხო ქვეყნის აგენტად. მაგრამ ვინ არიან ეს ადამიანები? ვინ აკუნინი, იგივე ჩხარტიშვილი, მწერალი? რატომ გამოაცხადეს? იმიტომ, რომ აკრიტიკებდა პუტინს და რეჟიმს. რატო გამოცხადნენ გარძიევა, დუძი, ის ჟურნალისტები, რომლებიც თავის მასალებში აკრიტიკებენ, რომლებიც ცდილობენ, რომ იმ სტანდარტების მიხედვით იმუშაონ, რა სტანდარტებიც არის გაზი არებული საერთაშორისო მედიაში. ესენი, ეს ადამიანები არიან გამოცხადებულნი უცხო ქვეყნის აგენტებად რუსეთში. და ვინ არ არიან? მარგარიტა სიმონიანი, ვლადიმერ სოლოვიოვი, სკაიბეევა, აი ეს არაჩვეულებრივი ჟურნალისტები, რომლებიც ეწევიან კრემლის პროპაგანდას. თქვენ ამაზე მეტყვით, რომ ის ვერსია, რომელსაც ჩვენ გვთავაზობს ხელისუფლება, ძალიან განსხვავდება 2022 წელს რუსეთში ამოქმედებული კანონისგან. გეთანხმებით? ნამდვილად ესია, ის განუზომლად უფრო დრაკონული და მკაცრია ამ კანონპროექტთან შედარებით. მაგრამ იცით რა არის ჩემი არგუმენტი? გეტყვით. ისევე როგორც რუსეთში, როგორც მოგიყევით, ამ დოკუმენტმა განიცადა 10-წლიანი ტრანსფორმაცია. რატომ უნდა მჯეროდეს, რომ ეს დოკუმენტიც, ეს კანონპროექტი იმ შემთხვევაში, თუ მას მიიღებენ, არ განიცდის ზუსტად იგივე ტრანსფორმაციას საქართველოში? რატომ უნდა მჯეროდეს, რომ ეს არ მოხდება იმ პირობებში, როდესაც ხელისუფლება უკან აბრუნებს კანონს, რომელიც შარშან ჩავარდა პარლამენტში მრავალათასიანი მიტინგების და პროტესტების
შედეგად. Რატომ უნდა მჯეროდეს ეს იმ ქვეყანაში, სადაც სასამართლოს მიმართ არის ესეთი უნდობლობა. როდესაც სასამართლო სულ უფრო და უფრო ხშირად სასამართლოს გამოაკ პოლიტიკურად მოტივირებული განაჩენები და რომელსაც არანაირი ნდობა არ აქვს საზოგადოებაში. დიახ, მეც მეშინია, რომ ის კანონი, რომელსაც პარლამენტი დღეს განიხილავს და ხვალ არა 17 მაისს შეიძლება მიიღონ, ამ კანონმაც შეიძლება განიცადოს ზუსტად იგივე ტრანსფორმაცია. და ბოლოს მე მინდა ვისაუბრო იმ საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება გაჩნდეს იმ შემთხვევაში, თუ ეს კანონი მაინც მიიღეს. ჯერ ეს ერთი და ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ადამიანებს, რომლებიც დღეს მიდიან კრიტიკულ მედიასთან რაღაცა პრობლემის მოსაპოვად, ადამიანები, რომლებიც მიდიან იმ არასამთავრობო ორგანიზაციებში, რომლებიც ეწევიან უფასო იურიდიულ კონსულტაციებს, ის ადამიანები, რომლებსაც ყავთ ბავშვები, რომლებსაც ჭირდებათ რაღაცა გარკვეული სპეციალური დახმარება, ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც დღეს თანამშრომლობს იმ სუბიექტებთან, რომლებიც ხვალ შეიძლება გამოცხადნენ უცხო ქვეყნის გავლენის ორგანიზაციებად. ის ადამიანები შეიძლება შეშინდნენ და შეიძლება აღარ მიმართონ ამ ორგანიზაციებს. იცით რატომ? იმიტომ რომ ამ კანონპროექტის მიხედვით სათანადო ორგანოებს ექნებათ წვდომა ამ ადამიანების პერსონალურ მონაცემებზე. და შეიძლება ამ ადამიანებმა არ მოინდომონ, რომ გაამხილონ ეს თავისი პერსონალური მონაცემები. უბრალოდ შეეშინდეთ. და კიდევ ერთი, შეიძლება შეგეხოთ თქვენ, თუ თქვენი ძმა მაგალითად უკანონოდ გაუშვეს სამსახურიდან და თქვენ გჭირდებათ იურიდიული დახმარება, იურიდიული კონსულტაცია, ადვოკატის აყვანა. თუ თქვენ ბავშვს ჭირდება გარკვეული სპეციალური დახმარება. თუ თქვენ უბანში უკანონოდ ჩეხავენ ტყეს. თუ თქვენ გაქვთ პრობლემა, რომელსაც თქვენ მიდიხართ სხვადასხვა მედია საშუალებებში, რომლებსაც აფინანსებენ დონორები. შეიძლება თქვენ გაბედოთ და გააკეთოთ და მიხვიდეთ მათთან, მაგრამ კარი შეიძლება იყოს დაკეტილი. იმიტომ რომ ის ჯარიმები, რომელიც არის დაწესებული ამ კანონპროექტის მიხედვით, არის ძალიან მაღალი. და დღეს არსებული მედია საშუალება, არასამთავრობო ორგანიზაცია ხვალ შეიძლება აღარ არსებობდეს. ამიტომ მე ვამბობ, არა რუსულ კანალს. დიდი მადლობა, მადლობა რომ გვიყურებთ, გვისმენთ. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი კომენტარი იქნება განსაკუთრებით ტროლბოტების ჯარის წარმომადგენლების და მათაც მინდა მივმართო. ეს ხომ ჩვეულებრივი ადამიანები არიან. შეიძლება ხვალ თქვენს გაგიჩნდეთ პრობლემა, რომლითაც თქვენ მოინდომებთ და მიხვალთ კრიტიკულ დამოუკიდებელ ჟურნალისტთან, ან იურისტთან, ან ექიმთან. ამიტომ დაფიქრდით. მაგრამ მე მინდა რომ იყოს ბევრი კომენტარი, დაგვისვით შეკითხვები, თუ ჩვენ არ ვუპასუხეთ იმ შეკითხვებს, რომლებიც თქვენ ჯერ კიდევ გააქვთ, ჩვენ მზად ვართ რომ ვუპასუხოთ. ჩვენ გვინდა რომ უფრო მეტმა ადამიანმა გაიგოს, რაზე ვსაუბრობთ ჩვენ, რა კანონპროექტზეა ლაპარაკი. იმიტომ რომ დღეს საქართველოს ყველა პარტნიორი ქვეყანა, ევროპელი, ამერიკელი, ის ვინც წლების და წლების განმავლობაში მხარში ედგა საქართველოს, ომს კი არ აწარმოებდა, ოკუპაციას კი არ აწარმოებდა, არამედ გვეხმარებოდა სხვადასხვა სფეროებში, ისინი გვეუბნებიან, არ მიიღოთ ეს კანონი, ეს ეწინააღმდეგება ჩვენ წარმოდგენას იმაზე, თუ რა არის დემოკრატია, და ეს ხელს შეუშლის საქართველოს ევროპულ მომავალს. ამიტომ კიდევ ერთხელ, არა რუსულ კანონს. მადლობა რომ გვიყურებთ. თუ გვიყურებთ, გამოგყვებით სხვა სოციალურ ქსელებზე,
დაგვაფოლოვეთ, მოუყევით ჩვენს პროექტზე თქვენ მეგობრებს, მეზობლებს, ნათესავებს. ჩვენთვის ეს ძალიან, ძალიან მნიშვნელოვანია. ფარში დაგვიდექით. და თუ თქვენ გექნებათ პრობლემა, რომელსაც ჩვენ შეიძლება დავეხმაროთ, ჩვენც დაგიდგებით ფარში. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ და გისურვებთ წარმატებას.